ძვირფასობს მშენებლობა და პარტნიორებო. კარგია, რომ ჩემთან ერთად ხართ, იმიტომ რომ ეს ტრენინგი ყველა იმ დეტალზე ვასწავლის და გვახსენებს, რა დეტალები ჩვენ გვჭირდება იმ პროცესში, როდესაც ვართ პარტნიორები, ინვესტორები და ასე შემდეგ. ხო, მით უმეტეს თუ კი პარტნიორულ პროგრამაში ვართ და გვინდა რომ შემოსავალი კონდეს და გვაინტერესებს კონკრეტულად ეს მიმართულება, ხო, სახალხო დაფინანსების პლუს შემოსავალი, სანამ დივიდენდებამდე მივალთ, ასე ვთქვათ, ხო? და ეს პროცენტი ჩვენი პარტნიორებისა და თანამშრომლებისა, რომელიც ამაზე აქცენტს აკეთებენ, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ გაიზარდა, უფრო მეტი რაოდენობის გახდა, ადრე თუ ვიყავით, ვთქვათ, საერთო ის რა ქვია 10% ვიყავით, ასე ბევრი არ იყო, ახლა 20%-ამდეც გაიზარდა დაინტერესებული პარტნიორები, რომლებსაც აინტერესებს პარტნიორული პროგრამა. ეს გამოისახება, მე შემიძლია ამ სტატისტიკაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ვხედავ დაინტერესებულ პირებს, მწერენ, ესწრებიან ჩვენს ვებინარებს, ესწრებიან ჩვენს სემინარებს. და აქვე მინდა მადლობა გადაუხადო იმ სპიკერებს, რომლებმაც სემინარი არაჩვეულებრივად წაიყვანა. ნუ ქვია ასეთ განსხვავებულ ფორმატ სემინარი, თუმცა ესეთი გაძლიერებული პრეზენტაცია იყო, სადაც პროფესიონალმა სპიკერებმა წარმოგიდგინათ ყველა შეძლებს და გვარად მიმართულებები, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, ისეთ საკითხებზე იყო საუბარი და ამ სემინარზე გამოვაცხადე კიდევაც, რომ საჭირო იყო, აუცილებლად არის საჭირო და მე ჯერ კიდევ ველოდები უკავშირს ჩვენი აუდიტორიიდან, რა თემები უფრო იყო აქტუალური ჩვენი აუდიტორიისთვის და რა თემები უფრო ასე ვთქვათ, აინტერესებთ, რომ ამ თემების შესახებ შემდეგ ამ ტრენინგებზე ვისაუბროთ, ხო? ჩემთვის რომ მოეცათ მაგალითად ასე ვთქვათ, უკავშირი რომ რა თემა უფრო აინტერესებდათ, მე შეიძლება დღევანდელი ტრენინგი სწორედ მათი ინტერესით წამეყვანა, მაგრამ ჯერ ეს უკავშირი ჩემამდე არ მოსულა, ამიტომ მე გადავწყვიტე დღეს ვისაუბროთ ისევ იმ კონკრეტულ თემაზე, რასაც ქვია დაპატიჟება და რასაც ქვია ახალ კონკრეტულად დღეს მაინც მინდა რომ ვისაუბროთ იმ თემებზე, როგორ ვიმუშაოთ ახალ კონტაქტებთან. დღეს საქართველოში მუშაობს გუნდი, რომელიც არის დაკავებული ლიდო გენერაციის პროგრამით და რამდენადაც სხვა აუდიტორისგან არ იყო წინადადებები, ნუ დღემდე ჯერ არ მოსულა, ხო? და შეიძლება ხვალზე შემატყობინონ ჩვენმა ლიდერებმა, ამიტომ მე მათთვის ჩავატარებ კონკრეტულად დღევანდელ დღეს, როგორ შეიძლება ვიმუშაოთ ადამიანებთან, იმ უცხო პირებთან, რომლებიც თავიანთი ნებით სოციალური ქსელებიდან შემოდიან ჩვენს პლატფორმაზე, ნახულობენ ჩვენს რეკლამას, აინტერესებთ, შემდეგ წერენ და აი ამ მოწერილის შემდეგ ჩვენ მათ ვეხმიანებით. ისინი ავსებენ ფორმას, სადაც წერია სახელი, გვარი უნდა შეიყვანონ ელექტრონული ფოსტა, თავიანთი ტელეფონი, ქალაქი, რა ენაზე საუბრობენ, ნუ გასაგებია რომ საქართველოა და ხედავენ ამას საქართველოს მოსახლეობა, მაგრამ შეიძლება იყოს რუსი, აზერბაიჯანელი, სომეხი და ასე შემდეგ, ხო? შეიძლება და წერენ რა ენაზე საუბრობენ და შემდეგ ჩვენი პროფესიონალების გუნდი, ასე ვთქვათ, ჯგუფი მუშაობს ამ საკითხებზე ამ ადამიანებთან და მინდა გითხრათ, თუ დაინტერესება არის ძალიან დიდი, ეს ადამიანები არ არიან ჩვენი ნაცნობები, ბიძაშვილები, მეგობრები და ჩვენს ნაცნობთა სიაში არ არიან. აბსოლუტურად უცხო საზოგადოება, რომელიც ნახულობენ აი ამ რეკლამას. აი ახლა ამ ბოლო ხანებში რამდენიმე მესიჯი შემოვიდა, ჩემი ტელეფონია იქ მიწითებული როგორც საქართველოს კურატორის და შემომდის ხოლმე მესიჯები მათი კითხვების, აი ეს იმდენად საინტერესო არის. და იქ წერენ ხოლმე ასეთ რამეს, თქვა სხვადასხვა კომპანიები წერენ, რომ მე ვარ ამ კომპანიიდან, ნახეთ თქვენი რეკლამა და თუ მაჩვენებთ ესეთ წინადადებებს, თუ შემომთავაზებთ, რომელიც ჩემს კომპანიაში რაც ამაქ შემოსავალი, იმაზე მეტი იქნება, თქვა, ხო? ბევრი ნაცნობი სახელებიც არის ამ კომპანიების, მე ვიცნობ ბევრ კომპანიებს საქართველოში, რამდენიმესთან პირადად ჰქონდა შეხება, მუშაობდი და აქედან გამომდინარე შეიძლება კიდევაც მიცნობენ, არ ვიცი, მაგრამ კითხვა რახან არის, რა თქმა უნდა, შემდეგ შედგა რამდენიმე შეხვედრა და მე მათ ავუხსენი რა პრიორიტეტი აქვს ჩვენს კომპანიას, რომ მას კონკურენტი ბაზარზე არ ყავს და რომ ბევრად მომგებიან პოზიციაშია და პლუს ყველაზე საინტერესო რაც არის და მინდა რომ თქვენც ასეთივე პასუხი გასცეთ, თუ კი თქვენთან ასე ვთქვათ ცივი კონტაქტებიდან შემოვა ასეთი კითხვა, რომ ჩვენ არაყავს, ჩვენ არავართ კონკურენტი იმ კომპანიებში, რომელიც ზოგადად საქართველოში მუშაობენ დღეს.
აბსოლუტურად სხვადასხვა მიმართულება. ჩვენ არა ვართ კონკურენტი პროდუქტის კომპანიებისა, კოსმეტიკური კომპანიებისა და ასე შემდეგ. ასე რომ ნებისმიერ ლიდერს, თუნდაც ტოპ ლიდერს იმ კომპანიებს მიაჩნია და არიან დასახლებული დირექტორება და ასე შემდეგ, მათ საქმიანობას ეს არანაირად არ შეუშლის ხელს. ვერც ეცით რა არის, არის ხომ ასეთ კომპანიებში აკრძალვები, რომ თუ თქვა შენ აქ მუშაობ და გაქვს რაღაცა ლიდერის სტატუსი, არა გაქვს უფლება რომელიმე სხვა კომპანიაში იყო ჩართული რაღაც პროცესებში. ან საერთოდ შეხებაში მოხვდეთ და ასე შემდეგ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ საინვესტიციო ფონდი და აქ არ არის ოფიციალურად როგორ ვთქვა, სამსახურში არ ვიწევთ ჩვენ არავის, თუ უნდა პარტნიორ პროგრამა ვინმესა შემოსავალის მერე იწყებს ინვესტიციების მოზიდვაზე მუშაობას, ამიტომ ეს საინვესტიციო ფონდი აბსოლუტურად ყველასთვის მისაღებია, რომ ადამიანმა, რომელმაც თქვათ მაგალითის სახით გამოიმუშავა თანხა რომელიმე სხვა კომპანიაში და არის თქვათ ორი ფილმის დირექტორი სიტყვაზე, ხო, და მას აქვს კარგი შემოსავალი და მას უნდა რომ თავისი თანხა მხოლოდ ორი ფლეიმში კი არ ქონდეს დაბანდებული, არამედ რაღაცა სხვა რამე. ვიღაცა უძრავ ქონებას იყიდის თავის შემოსავლით, ხო? ვიღაცა მანქანას იყიდის, ვიღაცა პატარა ბიზნეს გახსნის, მაღაზიას გახსნის და მაგალითი მომყავს ახლა ორი ფლეიმში ნაშოვნის შემოსავლით დამატებით კალათაში დებს ასე ვთქვათ რაღაცას კიდევ, ხო? ან მეორე პორტფელს ხსნის. ამიტომ ეს არის აბსოლუტურად იგივე გნებავთ შეადარე ზუსტად აი ამ ტრადიციულ ბიზნეს ხსნის. რომელი კომპანიასა აქვს, რომელ კომპანიასა აქვს უფლება დაუშალოს თავის პარტნიორს, თქვა ტრადიციულ ბიზნესში ოჯახმა ჩადოს რაიმე თანხა, ხო, ვერ დაუშლის. ეს რომ იყოს ისეთივე ქსელური კომპანია, როგორც ორიფლემია, ისეთივე კოსმეტიკური კომპანია, რომელიც კონკურენტია ამ კომპანიის, ისეთივე თქვა რაღაცა ბიოდანამატების კომპანია, რომელიც არის კონკურენტი ამ კომპანიის, აი ასეთ ლიდერებს ნამდვილად არ აქვთ უფლება, რომ სხვის პროდუქტებს იმუშაოს და ამ კომპანიის პროდუქტებს იმუშაოს. მათ პირდაპირ ხელშეკრულებაში აქვს ჩადებული, რომ შენ არ აქვს უფლება, აკრძალვა აქვს. და თუ გამოამჟღავნებენ, რომ ასეთი სტატუსიანი თანამშრომელი, ასე ვთქვათ, მექსელე დავაქვათ, ამათ მართლა ასე ქვიათ მექსელები, ხო? ასეთი ადამიანები სხვაგანაც არიან ჩართულები, შეიძლება მთელი წლების მათი ნამუშევარი, სისტემები, ქსელები, ორგანიზაციები ყველაფერი დაუხურონ, დაუკეტონ, ბონუსები აღარ და ასე შემდეგ. ძალიან მკაცრია კანონები სხვათა შორის. მაგრამ აქვე ხაზ გასმით თქვენ შეგიძლიათ უპასუხოთ, რომ იმდენად არ შევდივართ ჩვენ ამ სფეროში, არც ქსელური ბიზნესის სფეროში არ შევდივართ, არ შევდივართ ჩვენ მითუმეტეს ბიოდანამატების და კოსმეტიკური კომპანიების და ასე შემდეგ მაგ სფეროში ჩვენ არ შევდივართ, ჩვენ ვართ საინვესტიციო ფონდი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ შემოვიდეს და გააკეთოს ინვესტიცია. თუნდაც იყოს ინვესტიციების მოზიდვაზე ასე ვთქვათ ინტერესი, იცით, ინვესტიციის მოზიდვაზეც რომ იმუშაოს ასეთმა რომელიმე კომპანიის მექსელემ, არც ეს არ ჩაეთვლება დარღვევაში. იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად სხვა მიმართულება, და ეს არის ტრადიციული ხაზი ბიზნესის და არანაირ ქსელური სისტემების კომპანიებში ჩვენ არ შევდივართ. ეს უნდა დავიმახსოვროთ კარგად. ხშირად სვამენ ხოლმე შეკითხვას, რომ ეს ქსელური ბიზნესის რაღაც პრინციპებს გავს. იცით რა არის ქსელური ბიზნესის პრინციპი? და ზოგადად ხმამაღლაც რომ დაარქვა, რომ ქსელის განვითარებაზე მუშაობს რომელიმე კომპანია, შეიძლება იყოს GPS-ის ქსელები, შეიძლება იყოს TBS-ის ქსელები, შეიძლება იყოს საქართველოს ბანკის ქსელები და კავშირგაბმულობის სისტემების ილქნეტები, ჯეოსელები და სულ ყველაფერი ქსელებია, მეგობრებო, აი ნამდვილად ესია და ასე ქვია, ქსელური ბიზნესი ქვია აი ამ ქსელებს, რომელიც არის ზოგადად ნებისმიერი ბიზნესი დაასახელეთ. ის ბიზნესი, რომელიც დღეს ქსელს არ აკეთებს, ის არის საკმაოდ მოკლევადიანი და ვინც ძლიერად დგას დღეს ბაზარზე, ავიღოთ იგივე GPS, PSP, ნუ სააფთიაქო და საბანკო სისტემა, მთლიანად ასე მუშაობს ქსელებით, ხო? თუ მათ ეს ქსელები არ ექნებათ გაშლილი, ნამდვილად ვერ იქნებიან ისინი ძლიერები, ხო, ბიზნესში. ამიტომ თქვენ, მე ხლა ისეთ არგუმენტებს ვასახელებ, რომ ის ადამიანები, ვინც ჩემთან შემოვიდნენ ასეთი კითხვები და ესენი არიან სწორედ ლიდო გენერაციით მოსული აუდიტორია, სოციალური ქსელებიდან მოსული აუდიტორია, ამ კითხვებს რომ ისმევენ ჩემი ტელეფონია იმ რეკლამაში და WhatsApp-ის გვერდზე შემოდის ჩემთან აი ეს SMS-ები და მეკითხებიან, ვინც გამოდის პირდაპირ კონტაქტზე, რა თქმა უნდა მე მას ასე ჩავ ასე აუხსნი, ვინც არ გამოდის, გადაეცით თქვენ. ან არა და აი ეს ვებინარი იქნება შემდეგ დადებული ვებინარების საიტზე ჩვენი Skyward Community-ს და
შეგიძლიათ დააკოპიროთ მული და გადაუგზავნოთ და შემისაუბრით, აუხსნათ მათ აი ეს დამოკიდებულება, რომ დაამშვიდოთ, დააწყაროთ ყველანი სხვა კომპანიებში, ვინც არიან, გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. ჩვენ არაფერი არავის არაფერს არ უკრძალავთ პირიქით. პირიქით თავაზობთ განვითარებას, ჩვენთან ტრენინგებს თავაზობთ და ეს არ არის ქსელური კომპანიების ტრენინგები, მეგობრებო, ეს არის პროფესიონალური ტრენინგები, რომელიც მათ შეუძლიათ გამოიყენონ თავიანთ კომპანიებში. თუმცა კანონებზე ვილაპარაკე, რომ კონფიდენციალურობა და საავტორო უფლებები დაცული იქნება, ტრენინგების განვითარების უფლება მათი ქარ ექნებათ, მაგრამ თვითონ რომ გამოიყენონ თავიანთი ბიზნესის განვითარებისათვის, ეს ნამდვილად შეუძლიათ, ხო? ამ კუთხითაც საკმაოდ განსხვავდებით ყველა კომპანიებისგან და პლუს რომ ჩვენ არავარ კონკურენტული ფირმა, კომპანია, რომელიც კონკურენციას გაუწევს რომელიმე მათგანს. ჩვენ კონკურენტი ბაზარზე არ ყავს, მეგობრებო, ერთადერთნი ვართ და ეს არ ეხება მხოლოდ საქართველოს ბაზარს. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მე რო ვილაპარაკე GPS-ის ქსელებზე, Silknet-ის ქსელებზე, Geocell-ის ქსელზე, ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აი ამ ტრადიციულ ბიზნესის ქსელებზე ვილაპარაკე, ეს არის მეგობრებო საქართველოს მასშტაბით. აი ეს ქსელები, რომელსაც არ ვითარებენ ეს კომპანიები, Geocell-ები, PSP, GPC და ასე შემდეგ, ეს არის საქართველოს ბაზარზე და ჩვენი კომპანია, რასაც მუშაობს კონკრეტულად პლატფორმა Skyward Community, არის საერთაშორისო ბაზრის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ბაზარზე მუშაობს და ჩვენ არა გვაქვს შეზღუდული საზღვრები საქართველოს მასშტაბში, ჩვენ შეგვიძლია ვმუშაოთ ნებისმიერ ქვეყანაში და ამისათვის გვაქვს ძალიან ბევრი ინსტრუმენტი პლატფორმაზე, რითიც მათ შეუძლიათ, იგივე აი ამ მექსელებს, მათ შეუძლიათ ეს ინსტრუმენტები ყველაფერი გამოიყენონ ნებისმიერ ენაზე, ნებისმიერ ქვეყანაში, შეუძლიათ გააკეთონ განვითარება აი ამ კუთხით. და არც ერთ კანონებში მე წაკითხული მაქვს მაგათი კომპანიის კანონები, ასე ვთქვათ, დაწესებული რაც აქვს და იქ არც დარწერია, რომ ასეთ კომპანიას, რომელიც საინვესტიციო ფონდია და ინვესტიციის გაკეთება შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, არის მათი კონკურენტი და ეკრძალებათ იქ მოქმედებები და მუშაობა. ეს ახლა არის ახალი დასმული კითხვები და ამდენად მინდოდა, რომ ყურადღება გამემახვილებინა, მეგობრებო. ასე რომ აი ასე. ახლა გადავიდეთ, მეგობრებო, ზუსტად იმ პრინციპებზე ვისაუბროთ. რომელიც იმ პრინციპებზე ვისაუბროთ, რომელიც არის, მეგობრებო, სოციალური ქსელებიდან შემოსული, ასე ვთქვათ, ცივი კონტაქტები, ხო, ახალი აუდიტორია, რომელიც ჩვენ არ გვიცნობს, პირადად ჩვენი ნაცნობები არ არიან და მათ უნდათ და აინტერესებს ჩვენს კომპანიაში შემოსვლა. როგორ კითხვებს ზვავენ, რა მიმართულებები უფრო აინტერესებთ, მე გავაკეთე ძალიან კარგი სტატისტიკა და ჩემთან ხშირად შემოდის ეს კითხვები, ვიდრე სხვასთან, სხვასთან ეს კითხვები არ შედის, იმიტომ რომ არის ერთი ტელეფონი მითითებული ჩემი ნომერი და იქ შემოდის უამრავი ინფორმაცია და აი სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები სხვადასხვა კითხვებს სვავენ, მაგრამ ძირითადად კითხვები რას ეხება, მეგობრებო? კითხვა ეხება, როგორ შეიძლება გავაკეთო ინვესტიცია? აი პირველი კითხვები რაც ისება, როგორ შეიძლება გავაკეთო ინვესტიცია? რა სარგებელი მექნება აქ რომ ინვესტიცია ჩავდო? ასეთი პირდაპირი კითხვებია ხოლმე სხვათაშორის. შემდეგ ეს არის მეორე, შემდეგ არის ხოლმე რა არის მინიმალური ინვესტიცია? ნუ ადამიანებს უნდათ გააკეთონ ინვესტიციები, მაგრამ მაინც არ აქვთ ყველა კითხვაზე პასუხი და აქვთ შიშის მომენტი, აქ უფრო ჩანს შიშის მომენტი, ხომ როცა მინიმალურს კითხულობენ, ხო? და არის ხოლმე კითხვები, რა შემოსავალი მექნება მაგ ინვესტიციიდან უახლოეს პერიოდში. ესე იგი, რა არის რომ დღეს აქვთ ფინანსური პრობლემა, შეიძლება რაღაც კუთხით ინვესტიციები ესმით, რომ სატრანსპორტო სისტემაში წერია, რომ $100 შეგიძლია ინვესტიცია გააკეთო და ისიც იცის, რომ აქციებია და აქვს რაღაცა მომავლის პერსპექტივას ხედავს ამაში, მაგრამ დღეს აქვს ფინანსური პრობლემა და მას უნდა რომ მოაგვაროს საკითხი დღევანდელი ფინანსური პრობლემის და მათ კითხვებში უფრო მეტად არის ხოლმე იგრძნობა, რომ უახლოესი პერიოდის შემოსავალი ჭირდებათ. აი როგორ შეგვიძლია ამ კითხვებს პასუხი გავცეთ, ეს ერთი, ამ კითხვებზე პასუხი გვექნება და მეორე, როგორ შეიძლება ამ ადამიანებს, აი ახალი ადამიანები, რომლებმაც შეაფსეს ეს რეკლამის შემდეგ განცხადება, როგორ შეიძლება შემოვიყვანოთ სასაუბროთ
როდესაც ის ონლაინით მოვიდა და შეიძლება სულ არ ელოდება, რომ ვიღაცა პირადად გაესაუბრება, ხო? პირველი, რასაც ვაკეთებთ, მეგობრებო, ადამიანს ვატყობინებთ, რომ თქვენ შემოხვედით ჩვენს რეკლამაზე სოციალური ქსელებიდან და დაინტერესდით. რა უფრო არის თქვენთვის კომფორტული, პირადი კონტაქტი ზარი კომპანიიდან თუ ონლაინ ინფორმაცია, რომელია თქვენთვის კომფორტული? Ну, უფრო მეტად ონლაინ ინფორმაციას ირჩევენ ხოლმე, იმიტომ რომ უცხოები არიან და ასე შემდეგ. ან შეგვიძლია უთხრათ, პირდაპირ უთხრათ, რომ მოგესალმებით, თქვენ შემოხვედით ჩვენს რეკლამაზე, შეავსეთ ეს ფორმა, თქვენ ხართ დაინტერესებული, მე თქვენ, კი არ კითხოთ, კითხვა კი არ დავწერთ, მე თქვენ დაგამატებთ და ოპერატორი დაგიკავშირდებათ. ესეც ძალიან მოსწონთ ხოლმე. აი პირველი შესვლა შეიძლება ამ ცივ კონტაქტთან ასე გავაკეთოთ, ხო? აი ეს მეორე ვარიანტია. თუ ადამიანი ითხოვს მაინც ინფორმაციას, ხო? ან თუ მას ეწერთ, ისე გისელოდება ამ ზარში, გზეთ მისწეროთ და იმ წუთშივე გადარეკოთ, შეიძლება არ ეცალოს ამ ადამიანს და კიდევ ერთი SMS-ი გააკეთოთ, რომ რა პერიოდიდი უფრო გაწყობთ სასაუბროდ, გასაუბრებისთვის, თქვათ, ხო? ცოტა სიტყვა გასაუბრებისაც ეშინიათ ხოლმე, გონიათ, რომ რაღაც გამოკითხვას დაუწყებთ და არ ჩაიჭრან ამაში. ვთებით ადამიანებს აქვთ ყველაფერ, ბევრი რაღაცის კომპლექსი აქვთ. გასაუბრება უფრო უკავშირდება, რომ მისი ცოდნის დონე გვაინტერესებს და მაგრამ სამაგიეროდ სიტყვა გასაუბრება უფრო მეტ იმიჯს მატებს კომპანიას, რომ ესე იგი ეს კომპანია ყველას არ ელაპარაკება. ესეც კარგი ვარიანტია. გასაუბრებაზე დაპატიჟება. გამიგეთ? მოგეთ, კონტაქტის გასაგრძელებლად, რომ გაგრძელდეს ურთიერთობა, არსებობს ბევრი მეთოდი. მაგრამ უფრო აპრობირებული რომელიც არის, აი თქვენ რომ გირეკავენ კომპანიები, ნახეთ რას დააკვირდით. თქვენ რომ კომპანიები გირეკავენ და გთავაზობენ რაღაც პროდუქტებს, დაზღვევებს, უფრო ხშირად მანქანის დაზღვევაზე და ქონების დაზღვევაზე, ჯანმრთელობის დაზღვევაზე რეკავენ, ხო? არ ვიცი, დღეში რამდენჯერ რეკავს სადაზღვევო კომპანიები. აი აქ ოპერატორები უზით ამ სადაზღვევო კომპანიებს და ეძებენ კლიენტებს. ნიშნავს შეიძლება რომ დაზღვევაზე გადაწყვეტილება მიიღოს. დააკვირდით, როგორ გელაპარაკებიან, რა მოგწონთ მათი საუბრიდან და რა არ მოგწონთ. რას უფრო ღებულობ მათი კითხვებიდან და შემოთავაზებებიდან, თუნდაც მოსალმება, რომ მოგესალმება და იწყებს ლაპარაკს, ხო? როგორ მეთოდს უფრო ღებულობს თქვენი ყური და როგორს არ ღებულობს. გამიგეთ? ესე იგი, რამდენადაც ის ოპერატორი იგზის, შეიძლება რაღაც კუთხით გადამზადებულია და რაღაცა ცოტა მეტი იცის პროფესიონალური ნაწილი, მაგრამ თქვენთვის მთავარი რა არის, როცა თქვენ უნდა გააკეთოთ იგივე, თქვენთვის რაც არის სასიამოვნო სასმენი, ის უნდა გაიმეოროთ. შეიძლება რომ ასეთი რაღაცაც გააკეთოთ, ხო, კაცო? მიხდით? ამიტომ ისმის ჩემი ხმა, მეგობრებო? ამე პრობლემა ხო არ არის? ისმის, კარგით, მადლობთ. ხო, მივხვდით, ხო, ესე იგი აქ რაზე არის საუბარი. აი ხო მოდით ასე გავყვეთ ჩვენ კომპანიის სლაიდები ძუახს და შეგვიძლია რომ ყველაფერი ეს გადავიტანოთ იმ წრეში, ჩვენ რო გვინდა, ხო? მეგობრებო, სლაიდები ჩანს? მომწერეთ სლაიდი თუ ჩანს? მე ახლა მაქვს გაშლილი სლაიდი. ჩანს ეკრანზე? კი, კარგით. ძალიან კარგი, მადლობ. ხო, აი ნახეთ ახლა როგორ არის. პირველი პრინციპი, თუ აქაც იტყვია რომ ქსელური ინდუსტრიის პრინციპია, კი, კარგით, მადლობა. როგორად, რა პრინციპიც არ უნდა დაარქვან, მეგობრებო, ჩვენმა სტუმრებმა თუ ასე ვთქვათ, ახლობლებმა თუ ნაცნობებმა, რა პრინციპიც არ უნდა დაარქვან. მარკეტინგულად შემოთავაზებული არის ძალიან საინტერესო მექანიზმი. თუ ჩვენ გადავწყვიტავთ, რომ შევქმნათ ორგანიზაცია, რომელიც მოგვიტანს სტაბილურ გრძელვადიან სამსახურს. აქ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, გუნდი, რომელსაც ჩვენ შევქმნით, ამ გუნდს, რამდენიმე ადამიანს,
ვასწავლოთ როგორ უნდა აკეთოს იგივე, რასაც ჩვენ გავაკეთებთ. როგორ შექმნან თავიანთი გუნდი და თავიანთი ჯგუფები. ასეთი სახით ორგანიზაციები იზრდება და ამას ქვია ორგანიზაციის გაზრდა სიღრმეში. სიღრმე, მეგობრებო, ესეთი ტერმინია, იძლევა სტაბილურ გრძელვადიან სამსახურს. სტაბილური გრძელვადიან სამსახურში, რა თქმა უნდა, შემოსავალი არის, მაგრამ არის კიდევ მეორე მხარე. თუ ჩვენ არ შევქმნით ორგანიზაციებს, ლიდერებს არ გავზრდით, რომ მათ ორგანიზაციებზე იმუშაონ, ხო? ესე იგი, ჩვენს კლიენტებს ჩვენ გავაფორმებთ ოფიციალურად ჩვენი რეფერალური გმულით, მივცემთ ამ მულს და ეს ადამიანები ყველა მოხდება ჩვენთან პირველ დონეზე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება შემოსავალი ბევრად უფრო მეტი, იმიტომ რომ პირველი დონიდან გადარიცხული საინვესტიციო თანხების 15% კომპანია ხელფასის სახით გიხდით თქვენ. მიხდით? აი აქ არის ამ სქემაზე ეს ნაჩვენები. თუ ჩვენ ყველა კლიენტს მივცემთ საკუთარ რეფერალურ მულს და რა თქმა უნდა ასე უნდა გავაკეთოთ, აქედან შემოსავალი, მეგობრებო, არის თითოეული მოზიდული ინვესტიციიდან 15%. თუ ეს ინვესტიციები განმადებების სახით გაფორმდა, მაგალითად დაჯავშნეს ჩვენმა ნაცნობებმა თუ ახალმა კონტაქტებმა სააქციო პაკეტები და გააფორმეს 10-იანი, 5-იანი თუ როგორც არის განმადებების თვეების მიხედვით, თითოეული თვის გადარიცხვიდან შემოგივა 15-15%. და თუ ასეთი კლიენტი, მოზიდული ინვესტიცია გყავთ, 5 ადამიანი, 10 ადამიანი და ესენი მინიმუმ $1000-იან პაკეტს ყიდულობენ, თავიანთ განმადებებს იხდიან ეს ადამიანები, თუმცა თქვენ აქ ჩართული არ ხართ პროცესში, ეს ადამიანები აბსოლუტურად გააზრებულად, შეგნებულად უნდათ რომ კონდეთ ეს ინვესტიციები გაკეთებული და იყიდონ სააქციო პაკეტები, სანამ ჯერ კიდევ არის შანსი რომ მათ იყიდონ კომპანიის ფასში და არა ბირჟაზე, ხო? ამას ყველაფერს არეგულირებს კომპანია, მისი შეხსენებას რომ განმადება გადასახდელი აქვს და ასე შემდეგ, ყველაფერს ამას აკეთებს კომპანია ავტომატურ რეჟიმში. თქვენ არ გჭირდებათ ამ კლიენტებზე მაგსაუბარი, ამ კლიენტებთან ხშირი ურთიერთობა რომ რატომ უნდა გადარიცხოს თუ არ უნდა გადარიცხოს, ეს უკვე თქვენი საქმე აღარ არის, მაგრამ ეს ადამიანები ყოველთვიურად თავის განმადებას იხდიან, აქვთ ეს ვალდებულება აღებული და თქვენთან ყოველთვიურად 10 თვის განმავლობაში თუ 5 თვის განმავლობაში შემოდის 15-15% ყველა გადახდილი თანხიდან. ფაქტიურად რა გამოდის, რომ თქვენ თქვენი კლიენტებიდან, რომლებსაც გააგებინეთ, რამდენად მომგებიან პოზიციაში იქნებიან, თუ კი ამ კომპანიის კლიენტები გახდებიან და იყიდიან საინვესტიციო პაკეტებს და აქედან, მეგობრებო, თქვენ იქნით 5-თვიან სტაბილურ შემოსავალს. თუ აქვთ 10-თვიანი პაკეტები გახსნილი, 10-თვიან სტაბილურ შემოსავალს იქნით. გასაგებია, ხო? მეორე ვარიანტი რომ ავიღოთ, რომ ვთქვათ, რამდენიმე ადამიანმა გადაწყვიტა, რომ თქვენსავით კონდეს შემოსავალი და უნდა რომ შექმნას ორგანიზაცია, რომელიც სტაბილურ შემოსავალს მოუტანს დროთა განმავლობაში, ესე იგი, თქვენ ქმნით გუნდს და აი აქ სტაბილურობა სწორედ მაგაში არის, რომ გუნდის შექმნის შემთხვევაში, მეგობრებო, ის ადამიანებიც იგივე საკეთებენ, რასაც თქვენ და აი ამ შემთხვევაში თქვენ ბონუსების სახით მოგდით შემოსავალი. ისინი თქვენი პირადი ნაცნობები არ არიან, როდესაც ორგანიზაცია იზრდება, მაგრამ ორგანიზაციიდან საბონუსო სისტემას საბონუსო სისტემიდანაც გიხდით კომპანია თანხას. ეს არ არის თქვა 15%, არის 5% მეორე დონიდან, 4% მესამე დონიდან, 3%, 2% და ასე შემდეგ, მაგრამ ჯამში ეს ორგანიზაციიდან შემოსული შემოსავალი, ეს ბონუსი, რასაც კომპანია ხელფასი დავარქოთ, ამას ხელფასი მოსწონს ძალიან ბევრს, ეს სათაური, ასე ვთქვათ, ხო, ამ შემოსავლის სათაური იყოს ხელფასი. ეს ხელფასი, მეგობრებო, გამომუშავება ხელფასის სახით, რომელიც გეძლევათ, ყოველთვიურად გექნებათ და საკმაოდ თუ ეს ორგანიზაციები უფრო დიდია, უფრო სოლიდური და უფრო მეტი არის და სტაბილურია, რაც თავარი, იმიტომ რომ აქ ადამიანები თუ იგივეს იმეორებენ და დუბლიცირება ხდება აი ამ პრინციპის, მუშაობის პრინციპის, ჩვენს ტრენინგებსაც დუბლიცირება ქვია, სამუშაოს დუბლიცირებასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის, მეგობრებო, უნდა გითხრათ, იდეალური ვარიანტი. შემდეგ ეს თქვენი თანამშრომლები, ლიდერები, რომლებიც სწავლობენ ამ საქმიანობას, ეს ადამიანები ქმნიან ახალ ლიდერებს, ის ადამიანები ესწრებიან ტრენინგებს, სწავლობენ საქმიანობას და ფაქტიურად დასაქმების სფეროში გაქვთ უკვე ძალიან სოლიდური ორგანიზაცია. ძალიან კარგია ორგანიზაციის შექმნა, იმიტომ რომ ძალიან
ბევრ უნარებს იძენენ ჩვენთან ჩვენი თანამშრომლები და პარტნიორები და ადგებათ ეს ყველაფერი არა მარტო მხოლოდ ჩვენს კომპანიაში, არამედ სხვა საქმიანობაში და სხვა ბიზნესშიც და ოჯახშიც და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ გუნდთან ურთიერთობა ზოგადად ძალიან მომგებიან პოზიციაში აყენებს ნებისმიერ ახალ ინვესტორს, ვინც შემოდის, ხო? აი ამ ადამიანებთან ასეთი სახით ვიწყებთ მუშაობას, რომ მასთან ერთად აუცილებლად ვარკვიოთ რა მიზნები აქვს, ხო უნდა გავარკვიოთ ის მხოლოდ ინვესტორია თუ გუნდის შექმნა უნდა, პირველი რასაც ვარკვიოთ, ხო? ხომ და გავარკვიოთ თუ მხოლოდ ინვესტორია, შეიძლება მას ეს ნაცნობთასი არ ჭირდებოდეს, რომ ვინმე დაპატიჟოს და არც ვისაუბრობთ ამაზე, მიზნებში გვეტყვის, ხო, ამას. თუ აინტერესებს, მაშინ უნდა ვიმუშაოთ, როგორ უნდა შექმნას ადამიანების რესურსის ბაზა და როგორ უნდა იმუშაოს ამ ადამიანებთან, ხო? რა თქმა უნდა, დროის გამოყოფასთან დაკავშირებით, ის მხოლოდ ინვესტორად დარჩება თუ მომუშავე პარტნიორად, მაინც უნდა გამოუყოთ მას დრო სანამ ის ახალი, იმიტომ რომ მას პარალელურად ყოველთვის შეიძლება ყურადღება, კითხვებზე პასუხის გაცემა და ასე შემდეგ. ეს დროის დაგეგმარება აუცილებელია ახალ პარტნიორთან, კლიენტთან თუნდაც, ხო? შეხვედრაზე დაპატიჟება, მეგობრებო, შეიძლება იმ ახალ პარტნიორს, ვისაც მხოლოდ ინვესტორობა აინტერესებს და ინვესტიციის გაკეთება და სამსახური და ბიზნესი სხვაგანა აქვს და ეს აინტერესებს, შეიძლება მას არც ვასწავლოთ, არც გვინდოდეს, რომ არც უნდოდეს მან, რომ დაპატიჟება ისწავლოს, როგორ დაპატიჟოს ვინმე ჩვენს კომპანიაში, მაგრამ ან ამას შემდეგ ძალაუნებურად აკეთებენ, იმიტომ რომ მოსწონთ თავიანთი პოზიცია, რომ ინვესტორები არიან, ან უბრალოდ თვითონ ის ადამიანი, რომელიც ინვესტორად იწოდება უკვე და ჩვენს კომპანიაში აქვს ხელშეკრულება ინვესტორის, თუნდაც ის ადამიანი დააპატიჟოთ ხოლმე ყველა იმ ღონისძიებაზე, რასაც კომპანია გეგმავს. შეიძლება არ დააპატიჟოთ რაღაცა პირად შეხვედრაზე, მაგრამ რატომაც არ უნდა დააპატიჟოთ ასეთი ჩვენი ინვესტორი, ვისაც აქვს ხელშეკრულება გაფორმებული ინვესტორის, რატომ არ უნდა დააპატიჟოთ თქვათ პრეზენტაციაზე, რომელიც ოთხშაბათობით ტარდება. რატომ არ უნდა დააპატიჟოთ მაგალითად, რომელიც ტარდება ოთხშაბათ საღამოს გვიან და კვირას საღამოს გვიან, იგივე პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმში. ხო უნდა დავაპატიჟოთ. მიუხედავად იმისა, რომ ამ ადამიანს მუშაობა არ უნდა, სხვა საქმიანობით არის დაკავებული, მაგრამ თვითონ ხომ არის ინვესტორი, აი ამათ ძალიან აინტერესებთ ხოლმე ჩვენი შეხვედრები, რომ მოგისმინონ. ისინი ხედავენ თავის ინვესტიციების პერსპექტივას, აი ამ საუბრებში, აი ამ პრეზენტაციებზე. უნდა დავაპატიჟოთ. პირველი, რასაც ჭყალებში ვიტყვი, რა თქმა უნდა, აშავებენ ჩვენი პარტნიორები, როდესაც ინვესტიციით შემოყავთ თავის ნაცნობით, ვინც არის უცნობი, რომელიც აკეთებს ინვესტიციას, როგორც ინვესტიციას გააკეთებს და განმადებას ხნის ეს ადამიანი, ავიწყდებათ. ან შეიძლება არავიწყდებათ, მაგრამ არაფერზე აღარ აწუხებენ. თავარია გაფორმდა, თავარია ინვესტიცია გააკეთა, თავარია რომ ან აქციები იყიდა, იმიტომ რომ მას ეს უნდოდა, მაგრამ იმას უკვე ეს ადამიანი ავიწყდებათ. არავითარ შემთხვევაში არავის არ ტოვებს უყურადღებოთ. მეგობრებო, ყველა ღონისძიებას უგზავნით. შეიძლება ის ერთხელ ვერ შემოვიდეს, ორჯერ ვერ შემოვიდეს, სამჯერ ვერ შემოვიდეს, მეოთხე მოწევაზე შემოვა. თუ მეოთხეზე ვერ შემოვა, მეათეზე შემოვა. მაგრამ რახან შენ ხარ სპონსორი ამ ადამიანის, შენ ხარ ვალდებული, შეატყობინო. თუმცა ჩვენ ვატყობინებთ ისეთ ღონისძიებებს, რომელსაც ჩვენ მატარებთ, მაგრამ თუ ეს არის კომპანიის ღონისძიება, ყოველთვის მიუვა მას ელექტრონულ ფოსტაზე ეს ინფორმაცია. გამიგეთ? აი ამას ქვია ზუსტადაც შეხვედრაზე მოწვევა ამ ადამიანის და პრეზენტაციის მოსმენა, რომ მან მოუსმინოს პრეზენტაციას. რასაც ქვია საპრავაშდენია, ეს ახალის მიყოლებას ვეძახით ჩვენ რა ადამიანი არ დარჩეს უყურადღებოდ. ამ პრეზენტაციაზე მოწევა და ამ შეხვედრებზე მოწევა, რომ ადამიანმა მოისმინოს ჩვენ რას ვაკეთებთ, როგორ ვმუშაობთ და პრეზენტაციებს როგორ ვატარებთ, ზუსტად ამაში შევა. აი ცალკე რომ მისთვის დრო არ გამოყოთ, რომ მას ყურადღება მიაქციოთ, ამიტომ ესეთი ადამიანები, ასეთი ინვესტორები თქვენი, მოიწვიოთ ხოლმე ასეთ საერთო შეხვედრებზე, სადაც კითხვა-პასუხის რეჟიმში ძალიან ბევრ კითხვას პასუხს ცემთ. ეს ადამიანები კმაყოფილდებიან ასეთი შეხვედრებით, მეგობრებო, და ზედმეტ კითხვებს აღარ სვამენ თქვენთან. გამიგეთ, რატომ ამაქვს მე პირადად, მეც და ჩემმა გუნდმა ჩამოვაყალიბეთ ასეთი სისტემა, რომ კვირაში ორჯერ ინტენსიური შეხვედრები გვაქვს. იმიტომ რომ შემოყვანილი პარტნიორები ახლები ბევრნი არიან და თუ ადამიანი ვერ ახერხებს ამ თავის ახალ
პარტნიორებთან ურთიერთობას, იქ სამსახურები აქვს ჩვენს ლიდერებს, იქ ზოგი საზღვარგარეთ არის დაკავებულია, ზოგი, ნუ უკეთ, ყველა არის რაღაცა კი დაკავებული და ზოგიც აქ არის ჩართული, გასაგებია, მაგრამ შეიძლება არ გეყოს არც დროის რესურსი, არც ფიზიკური რესურსი, რომ ადამიანებს დაუკავშირდება და ყოველ წუთში მათ გაუკეთო, ასე ვთქვათ, ყურადღება გამოიშინო. ამიტომ არსებობს ეს დადგენილი შეხვედრები, სადაც თქვენ სისტემატურად მათ ეპატიშებით უგზავნით ბმულებს და ეს ადამიანები უკვე ყურადღება მიქცეულები რჩებიან და თქვენ გეხსნებათ ამით, ასე ვთქვათ, რაღაც ვალდებულებები, გეხსნებათ, ვთქვათ, რაღაცა დროის მომენტი გამოგინთავისუფლდებათ. მე აქვე მინდა ვთქვა, ჯერ საკუთარ თავსაც მადლობას გადავხდი ამისთვის და ჩემს პარტნიორს ბატონ დავითს გადავხდი კიდევ დიდ მადლობას, იმიტომ რომ ჩვენ ამას მე და დავითი ვაკეთებთ ინტენსიურად, სისტემატურად, ხანდახან აი ესე უცებ გამოცხადებაც გვავიწყდება ხოლმე, მაგრამ დაიმახსოვრეთ, რომ ოთხშაბათს და კვირას ამას ჩვენ ყოველთვის ვატარებთ გვიან საათებში სპეციალურად, რომ ყველა იყოს სახლში. Ну, ჯერჯერობით კომენდანტის საათია და გასაგებია, რომ 9 საათზე ყველა სახლშია. რომელს მაქნას რომ მოხსნან ეს კომენდანტის საათი, მაგრამ მაინც ჩავატარებთ ჩვენ ამას პერიოდულად აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის საჭირო ყველასთვის. და აი ამ ყველაფრის მე აი აქ წერია, რომ შედავებების დამუშავებას ვაკეთებ კითხვებზე. პასუხს შედავებები არ არის, ეს არის კითხვები, რომელიც ხშირად უჩნდებათ ინვესტორებს, თუნდაც იყოს 100,000-იანი ინვესტორი. გადის რაღაც პერიოდი, უჩნდება კითხვები, კიდევ გადის პერიოდი, კიდევ უჩნდება კითხვები, რა თქმა უნდა. ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, მეგობრებო, კომპანია ცოცხალი ორგანიზმია, იმიტომ რომ ეს კომპანია დგას ინვესტორებზე, ეს კომპანია დგას ამ ახალ პროექტებზე, ახალ პერსპექტივებზე და ეს იქნება, ეს მოძრაობა სულ უნდა იყოს და პირიქით ეს არის ძალიან კარგი, როცა ადამიანი კითხვებს სვავს. ამიტომ გნებავთ ამას შედავება და არ ქვით, გნებავთ კითხვა და არ ქვით. ეს არის არაჩვეულებრივი პოზიცია, მინდა გითხრათ. გამიგეთ? ასე რომ ასე, ყველაფერი, რაზედაც ახლა მე ვილაპარაკე, მეგობრებო, ეს უკავშირდება მიზნებს. თითოეულ ადამიანს აქვს თავისი მიზანი ჩვენთან დაკავშირებით. გავარკვიოთ, რა არის ეს მიზანი და ვიცოდეთ ეს მიზანი ჩვენ, ვიცოდეთ რა მოთხოვნა აქვს ჩვენს აუდიტორიას, რა მოთხოვნა აქვს ჩვენს ინვესტორს, რომელიც მე შემოვიყვანე, ჩემი რჩევით და ჩემი რეკომენდაციით მან შეიძინა საინვესტიციო პაკეტი, თუმცა თავისი გადაწყვეტილებით და არა თქვენი ხათრით. ეს აუცილებლად იცოდეთ და ასეთი პრინციპით იმუშავეთ, ხო? მაგრამ მაინც არ აქვს მნიშვნელობა ის რახან თქვენგან არის რეკომენდილებული და თქვენ გიცნობთ და თუ უცხოა მით უმეტეს, ხო? აუცილებლად შემოდის ეს კითხვები პერიოდულად. რაღაცა ერთი და იგივე კითხვები შემოდის და რაღაცა უფრო განსხვავებული დროთა განმავლობაში. დაამთავრებს თავის განმარტებას, სხვა კითხვებს სვავს უკვე. გამიგე, ძანამიხტის განმარტებას სხვა კითხვებს სვავს, მაგრამ მაინც ეს კითხვები თითქმის ერთი და იგივე ტრიალებს და ჩვენ მინიმუმ უნდა ვიცოდეთ მათი აზრი. აი მაგალითად, როცა ელაპარაკები ერთკვირიანი მიზანი რა გაქვს, ერთკვირიანი მიზანი. ერთკვირიანი მიზანი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, რომ იყიდა ერთი პაკეტი და მეორის მიმატება უნდოდეს. ერთკვირიანი მიზანი შეიძლება იყოს, რომ აი ერთ თვეს რომ შევიტან მე განმადებას, აი მეორე მეორე თვე რომ მოდის, იმას კიდე რაღაც ახალი კითხვები ებადება. ამიტომ ეს წინასწარ ყველაფერი ვილაპარაკეთ, გამოკითხეთ, ჩაიწერეთ და მასაც ჩააწერინეთ, რომ არ დაავიწყდეს რა მიზნებით მოვიდა ჩვენს კომპანიაში და რა აინტერესებდა რომ მოვიდა. და სწორედ ამ მიზნებთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ჩაინიშნავთ როგორც სპონსორი, მასაც აუცილებლად დაავალეთ და უთხარეთ, რომ ეს არის იმდენად სერიოზული თემა, თქვენ ეს რომ არ დაგავიწყდეთ, რა კითხვებსაც თქვენ ახლა მისმევთ და რა მიზნებზეც საუბრობთ, ავიღოთ რაღაცა წიგნაკი და თქვენ იმაში ჩაიწერეთ. მიახვედრეთ, რომ უნდა შეინახოს და ჩაიწეროს, რაც ილაპარაკა, ხო? და აუცილებლად თითოეულ ახალ პარტნიორთან ილაპარაკეთ იმაზე, რომ თქვენ თუ განვითარებას დაიწყებთ თქვენი განვითარების შესაბამისობაში, აუცილებლად მოგენიჭებათ სტატუსი. და ეს სტატუსი, უთხარით თქვენ ამ ადამიანებს, რომ ეს სტატუსი შემოსავალს მოგიტანს. ნახეთ, ახალ ადამიანს ვეუბნებით. დააპატიჟე შენი მეგობრები, მოდი პრეზენტაციაზე მოიყვანე ვინმე, ან მოიზიდე ინვესტიციები. ესენი ყველაფერი თრგუნავს ადამიანს, როდესაც ელაპარაკებით, მით უმეტეს როდესაც არის ახალი. როგორ უნდა უთხრათ იგივე, ოღონდ სხვანაირად, რაც მის ინტერესებში ესეთ სახით. ნახეთ, ეუბნებით, რომ შენ თუ გინდა განვითარება ჩვენ კომპანიაში, იმიტომ რომ აქ არის ამის შესაძლებლობა, ესწრები ტრენინგებს და ასე შემდეგ, შენ შესაბამისობაში რა დონეზეც განვითარდები, რა დონეზეც ინფორმირებული იქნები, რა დონეზეც განვითარდები, რა დონის
ორგანიზაციასთან გუნდს შექმნი, ამის მიხედვით შენ მოგენიჭება სტატუსი, რომელიც შენ გაგიზრდის შემოსავალს. ეს სტატუსია, მეგობრებო, ლიდერის სტატუსი, ეს არის მასტერის სტატუსი და ასე შემდეგ ექსპერტის სტატუსი და ტოპ ექსპერტის სტატუსი. და ნებისმიერ ადამიანს ოდნავ ერთი ნაბიჯით მეტი რო გააკეთა თავის ცხოვრებაში, ჭირდება აღიარება. პატარა ბავშვებით ხო არ შევახებთ, ოჯახ კარგი გოგო ხარ, ამას ხო ვერ ვეტყვით. ჩვენ ხო არა ვართ სკოლის მოსწავლეები და საბავშვო ბაღის ბავშვები, რომ ოჯახ კარგი გოგო ხარ, კარგი ბიჭი ხარ, ასე ხო ვერ ვეტყვით. ის რომ ოჯახია და კარგი ბიჭია თუ კარგი გოგო, ის არის ლიდერი უკვე. გამიგეთ? ამიტომ თუ ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ განვითარება მიიღონ ჩვენი კომპანია, ჩვენ კომპანიაში ტრენინგებსაც დაესწრონ და პლუს ისწავლონ, რასაც ჩვენ უხსნით და აკეთონ ის, რასაც ვეუბნებით, ეს მოუმატებს მათ სტატუსს და სტატუსი მას მოუმატებს შემოსავალს. ნებისმიერ სამსახურში, მეგობრებო, პედაგოგებიდან დაწყებული, ექიმებით დამთავრებული, მხოლოდ იმიტომ მეცადინეობენ, აი ზუსტად ასეა, მეცადინეობენ და აბარებენ ორ-სამთვეში ერთხელ რაღაც გამოცდას თუ რაღაც დონეზე ერთი საფეხურით მაღლა ადიან, რომ მოემატოთ 10 ლარი და 20 ლარი ხელფასზე. ამიტომ აკეთებენ. ან თუ რომელიმე ორგანიზაციაში, ბანკში ხო ისედაც ესია, მიიღებენ უხელფასოდ 3 თვით, ამუშავებენ, როცა ხელფასი არ აქვთ, ხომასეა. შემდეგ დაუნიშნავენ 300 ლარს, თქვათ, შემდეგ ცოტას კიდე აუხსნიან რაღაც ტრენინგზე დაასწრებენ და ეუბნებიან, რომ შენ თუ ამ ტრენინგებს დაესწრები 20 ლარი მოგემატება ხელფასი, შემდეგ კიდე რაღაც ტრენინგს დაასწრებენ და მოუმატებენ 30 ლარს, მიხვდით რა შეა საქმე? იმას, რასაც ადამიანები მიჩვეული არიან ტრადიციულ სამსახურებში, იმ ენაზე უნდა ელაპარაკოთ, რომ მიხვდნენ ესენი, რას თავაზობთ თქვენ. თუ ჩვენ სწორედ არ გავაკეთებთ ჩვენი შესაძლებლობების და პერსპექტივების შეთავაზებებს, მეგობრებო, ვერასოდ ეს ვერ გაიგებს ჩვენი აუდიტორია, ჩვენ კომპანიას რა შესაძლებლობები აქვს. ამიტომ ადამიანს რო გაიგებთ, საიდან მოვიდა, თუ მოვიდა ქსელური კომპანიიდან, მის ენაზე უნდა აუხსნათ. იქ რასაც აკეთებს, რასაც ეძახის ქსელის შექმნას, მის ენაზე აუხსნით, აქ რა იქნება. მაგრამ თუ ეს ადამიანი არ არის ასეთ სისტემაში ნამუშევარი, ნამუშევარია ბანკში, კლინიკაში, ან პედაგოგი, ან ასე შემდეგ, მას აუხსნით მის ენაზე, რომ რას ნიშნავს მისთვის სტატუსის ამაღლება, რომ განვითარება აქაც საჭიროა. იცით, მოდიან ხოლმე ახალი პარტნიორები დივიდენტაბამდე ნამდვილად არ უნდათ მოწდა, უნდათ შემოსავალი, და შემოსავალი რო უნდა ადამიანს სწავლა არ უნდა. არა აქვს მნიშვნელობა შენ აქ ინვესტიციის მოზიდვას აკეთებ თუ რას აკეთებ, საიდან გაქვს შემოსავალი. მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ჯერ ცოტა ისწავლე, რომ შენი შემოსავალი მიიღო. არა აქვს მნიშვნელობა ადამიანის მოწვევით და ინვესტიციის ჩადებით გექნება შენ ეს შემოსავალი თუ საიდან გექნება. ფაქტია, რომ როდესაც შენ შეისწავლი რაღაცას, იმ რაღაცას შედეგი რომ მოაქვს, იქიდან მოგივა შენ შემოსავალი. ამიტომ არის საჭირო, რომ თქვენი პარტნიორები ამ ტრენინგებზე ყოველთვის იჯდნენ. თვითონ ჯერ თვითონ გააკეთონ და შემდეგ თვითონ აუხსნა სხვას. როგორ აუხსნიან ადამიანს, თუნდაც ამ პრეზენტაციას როგორ ჩაუტარებენ, თუნდაც თუ ისინი 4 შაბათის პრეზენტაციებზე არესწრებიან და თუნდაც 4 შაბათს გვიან და კვირას გვიან როტარდება პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმში, თუ მათ არ მოისმინეს. სულ ერთი და იგივე აუდიტორიას ხედავ ხათაშორის ამ შეხვედრებზე. კი, ახლებიც არიან ხოლმე, მაგრამ აქ უნდა იყოს იცით როგორი დასწრება, ინტენსიური დასწრება უნდა იყოს, ვისაც უნდა შემოსავალი. და თუნდაც შემოსავალი არ უნდოდეს საკუთარი აქციების რეალიზაციისთვის, საკუთარ თავს რომ კითხვებზე პასუხი გასცეს, საკუთარი თავის კითხვებზე რომ გასცეს პასუხი, მარტო მაგიტომ უნდა დაჯდეს. ამიტომ სწორად აუხსენით, მეგობრებო, თქვენს ახალ პარტნიორებს რა უნდა გააკეთოს ამისთვის. აი მოდით ავიღოთ გუნდის შექმნის პრინციპი. ადამიანები ხანდახან ისე გაივლიან მთელ ცხოვრებას, რომ სამეგობროში შეიძლება ერთი მეგობარი ყავდეს, ან ორი, ну ზოგს 10 ყავს, ან ოჯახში თქვათ მეგობრობდეს სანათესავში ერთთან ან ორთან, ან უბრალოდ სალამსეულება შორიდან, ზოგი საერთოდ არ კითხულობს ერთმანეთის ნათესავს და ასე შემდეგ. იცით რატო ხდება ეს? იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ურთიერთობები არ იციან. აი ესე ვთქვათ ზოგადად, რომ არ იციან ურთიერთობები. იმისათვის რომ ურთიერთობები ისწავლონ, ჩვენთან ეს ისწავლება. აი ხო რომ დავიწყებ ტრენინგს, პირველი რაც იქნება, პირველი დონე სწავლების არის სწორედ ურთიერთობები, იმიტომ რომ შენ თუ სწავლობ ურთიერთობებს, თანაც თუ პროფესიონალურ დონეზე ამას ისწავლე, მინიმუმ მოისმენ მაინც, ხო, რას ნიშნავს ეს ტრენინგები
შენ შეგიძლია დაალაგო ყველა ურთიერთობა, რაც შენს გარშემო არის. ოჯახში, სამეგობროში, სამსახურში, შენს ბიზნესში და ზოგადად დაგეგმო, რომ თუ მე ვისწავლე ეს ურთიერთობები, მე შევქმნი ჩემ გუნდს. ჯერ არავის გამოსვლია გუნდის შექმნა, თუ მან ურთიერთობები არ იცის. ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს ეს საკითხი, საერთოდ ზოგადად ჭირს და მითუმეტეს დღესამ დაძაბულ გარემოში და სამყაროში და სიტუაციაში ძალიან ბევრს გაუჭირდა ურთიერთობების საკითხში, იცით, ძალიან ბევრს გაუჭირდა და ძალიან ბევრი პრობლემები დაიწყო ამ ურთიერთობებში, სამეგობროებში, სამსახურებში და ოჯახებში, ხო საერთოდ ამ პანდემიის დროს. ამიტომ ეცადეთ, რომ გამოიყენოთ ეს მომენტი, რასაც ახლა მე თქვენ გთავაზობთ. ძვირფასია ეს პერიოდი, აი ნამდვილად ძალიან ძვირფასია და ძალიან ძვირი ღირს ის, რასაც მე თქვენ გთავაზობთ და გამოიყენეთ ეს მომენტი, რომ მე ამას ვაკეთებ ჩემი გუნდისთვის. და როგორც კი თქვენ ამ ნაბიჯს გადადგავთ, დაიწყება უკვე თქვენს გარშემო ადამიანები თავისთავად გაჩნდებიან, აი მერწმუნეთ, გაჩნდებიან თავისთავად და შემოიკრებებიან თქვენს გარშემო და ენდომებათ, რომ თქვენ გუნდში იყვნენ, რომ მონაწილე გახდნენ, თქვენი გუნდის წევრები გახდნენ, გამიგეთ? და ეს ადამიანები არიან ან თქვენი ნაცნობები, ან თუნდაც თუ კი თქვენ ურთიერთობებს ისწავლით, მიმართვას ისწავლით, ამ ქმედებებში ხართ და ასე შემდეგ, თუნდაც აი ეს ცივი კონტაქტები, რომლებიც სოციალური ქსელებიდან შეიძლება მოვიდნენ, დაინტერესდნენ თქვენი პროექტით და თქვენ ამათ როგორ ელაპარაკოთ, ამას აუცილებლად ჭირდება სწავლა, მეგობრებო. კომპანიას აქვს შექმნილი სპეციალური სკრიპტები, რის მიხედვითაც ჩვენ ამ ცივ კონტაქტებთან ლაპარაკობთ. მაგრამ როგორც მე დავაკვირდი, ზოგს გამოსდის ამ მიუხედავად იმისა, გამზადებული სკრიპტებია, შეუძლია წინ დაიდოს და წაიკითხოს ან დაისწავლოს ზეპირად ლექსივით და ამ სკრიპტებით ელაპარაკოს ნებისმიერ კლიენტს, მიუხედავად ამისა ყველას მაინც არ გამოსდის, იმიტომ რომ აქ აქვს დიდი მნიშვნელობა, როგორი ინტონაციით ლაპარაკობ, როგორ ხასიათზე ხარ შენ რომ ლაპარაკობ, რანაირი ხმა გაქვს, როგორი დიქცია გაქვს, ხო? მთელი ხელოვნებაა, მეგობრებო, ადამიანთან ურთიერთობაში შესვლა. მართლა მთელი ხელოვნება, ჩვენ ამას არ ვაკვირდებით, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა შეგვიძლია გავაკონტროლოთ საკუთარ თავში და ისე გავაკეთოთ, როგორც საქმე სჭირდება. აი მე უკვე მიხვდებით, რომ თქვენ ეს კონტაქტი გამოგივიდათ. გამიგეთ, ამას სჭირდება სწავლა. ყველაფერს სწავლა სჭირდება და ძალიან მინდა, რომ ჩვენმა პარტნიორებმა კარგად იცოდნენ, რომ სწავლა ყველაფერს სჭირდება ნამდვილად, ხო? აი ნახეთ, კომპანიაც გვეუბნება, რომ თქვენი წარმატება დაიწყება, საიდანღაც ხომ უნდა დაიწყო, საიდან დაიწყება? თუ ჩვენ შევქმნით ბაზას, აი ამ ბაზაში შევიყვანთ ადამიანებს, რომლებსაც გვინდა რომ ვეკონტაქტოთ. და ამ ბაზაში ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ ადამიანები კატეგორიების მიხედვით, დავყოთ თუ ჩვენი ნაცნობები არიან და მიხვდებით ჩვენ რა დროს ვის უნდა, ვისთან როგორ ვიურთიერთოთ. თუმცა ყველა ვერ მიხვდება ამას, თუ ჩვენთან ისწავლით, გაივლით ამ სწავლებას, ამას მიხვდებით რა დროს, რა კატეგორიის, როგორი სახით უნდა ეურთიერთოთ, გამიგეთ? და შემდეგ იწყებთ მხოლოდ მათთან ან დარეკვას, ან დაბადიშებას, ან უბრალოდ პრეზენტაციის ჩატარებას და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი, მეგობრებო, ისწავლება ჩვენთან, ისწავლება ეტაპობრივად. ყველაზე კარგი სტარტი შენს ახლობლებთან საუბარიაო. ესე იგი, შენ რომ ინვესტორი გახდები, ესაუბრო შენს ოჯახის წევრებს, რატო გახდი ინვესტორი. გააგებინო, რომ შენ მოგწონს შენი პოზიცია, რომ ხარ უკვე ინვესტორი. მაგრამ ოჯახის წევრებთანაც არ არის მარტივი ამაზე საუბარი. ბევრს გამოვლილი ეს გამოცდილება ჩემი აზრით და აქაც ცოტა რეკომენდაციებს მოგცემდით ამასთან დაკავშირებით, ხო? აი ესე მეგობრებო, და ძალიან კარგი იქნება, თუ მაგალითად ჩვენ ვისწავლით ჩვენი დროის დაგეგმარებას. იმიტომ რომ დრო გვაქვს ძალიან ბევრი და ბევრს რომ გონია რომ არის სულ დაკავებული ეს მისი დრო, აი თუნდაც ამ ელემენტარული ცხრის მიხედვით მიხვდებით რამდენად ხართ დაკავებული. საკუთარ თავს ამ დავალებას თქვენ არავინ არ მოგთხოთ, არც მე არ გთხოვთ, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ თავს გაუკეთეთ აი ეს დავალება, თქვენ გაუკეთეთ თქვენ თავს ეს ცხრილი. საკუთარ თავს გამოწვევა გავკეთე და უთხარეთ საკუთარ თავს, მოდი აბა გამოვიკვლიო, რამდენი მაქვს მე დრო, ან რამდენად ვარ დაკავებული, მოდით ორივე მხრიდან
მიუდგეთ. ხო და დაიწყეთ შევსება დილის 8-ზე რო ადგებით ოშაბაც, რას ვაკეთებთ? 9-ზე რას ვაკეთებთ? 10-ზე რას ვაკეთებთ? 11-ზე რას ვაკეთებთ? თქვენ იცით რომ უმრავლეს შემთხვევაში ეხლა ვინც ჩემთან მუშაობენ და ინტერესებათ ეს საკითხები, ასე იუმორის დონეზე გავიარეთ და აღმოჩნდა რომ ნუ 8-ზე ბევრი არ დგება, რა თქმა უნდა არ იღვიძებს და 9-დან რომ იწება ყავისმა, აი მაგათა დილას რომ ავდგები მე რომ უნდა ყავა დავლიო, წყალი დავლიო და რაღაც პროცედურები ჩავიტარო, ყველაფერი მიდის პროცესი საათობრივი. 9-ზე, 10-ზე, 11-ზე, 12-ზე, 13-ზე, პირველ 2 საათამდე ზოგი ვერ იღვიძებს, ხო? მოკლედ ახლა რა მინდა გითხრათ? როდესაც ადამიანი იწყებს საქმიან ურთიერთობებს რაღაცასთან და ვიღაცასთან თუ თავის ახალ გეგმებთან თუ ახალ მიზნებთან, შესაკუთარ მიზნებთანაც საქმიანი ურთიერთობა უნდა დაამყარო, ხო? ხელშეკრულება უნდა გაუკეთოთ საკუთარ თავს. პირველ რიგში აეს ხრილი გააკეთეთ, შეავსეთ. როგორ შეძლებთ თითოეული საათი შეავსოთ, დააკვირდით მერე ამას და მიხვდებით, რამდენი დრო გაქვთ, რამდენად ხართ დაკავებული და რამდენად შეიძლება რომ თქვენი საკუთარი დრო თქვენ თვითონ მართოთ და გამოიყენოთ. არ დაკარგოთ მეგობრებო ეს თავისუფალი დრო, ეს დრო არასოდეს აფალთა ბრუნდება, იცოდეთ. არასოდეს დრო არ ბრუნდება. ვერ დავაბრუნებთ ამ დროს. და რამდენი თავისუფალი ვიზაც გექნებათ, ჩათვალეთ რომ ეს არის დაკარგული დრო. და უკვე გული დაგწყდებათ, მიხვდებით რომ ეს დრო უნდა შეავსოთ რაღაცით. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს აზრდებ ჩვენ ლაპარაკობთ და გეგმათ უნდა ჩავწეროთ ჩვენს კონკრეტულად ჩვენს რეულებში. და თუ ის ყველაფერი, რაზედაც ახლა მე ვილაპარაკე, ამას სისტემატურად გავაკეთებ, ეს აუცილებლად მოიტანს მეგობრებო უდიდეს შედეგებს. უდიდეს შედეგებს მოიტანს. ახლა მე გავყევი სლაიდებს, რომელიც კომპანიის მიერ იყო მოწოდებული და ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე ახლა იმ საკითხს, რომელიც ეხებოდა ლიდო გენერაციას, მეგობრებო. რატომ უნდა დავუბრუნდეთ? იმიტომ რომ დღეს მუშაობს გუნდი და მე მათ მინდა კიდევ რეკომენდაციები მივცა, ხო? როგორ შეიძლება ეტაპიდან ეტაპზე გადაიყვანონ თავის კლიენტები. აი თუნდაც ის უცხო ადამიანები, რამდენადაც არ უნდა გაუკვირდეს დღეს ჩვენ სტუმარს თუ პარტნიორს, ხშირად ხდება ხოლმე რომ უცხო ადამიანი უფრო წამოყვება ამ ურთიერთობებში და ფაქტიურად გამოდის რომ ეტაპიდან ეტაპზე ისე გადაყავს, რომ ის ინვესტორი უკვე ხდება სადღაც ერთ კვირაში, ну მაქსიმუმ ორ კვირაში, სამ კვირაში ვთქვათ, ხო? ვიდრე ის ნაცნობი, რომელსაც შენ დიდი ხანი ეუბნები, რომ ეს არის ძალიან მომგებიანი და სარფიანი ინვესტიცია, მაგრამ რატომღაც ის არ გეჭერებს. ამიტომ თუ გინდათ რომ გული არ დაგწყდეთ ახლობლებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, შეგიძლიათ ასეთ უცხო კონტაქტებს გაუკეთოთ შეთავაზება. ან თქვენ გაუკეთოთ, ან ის რომ ნახავს რეკლამას, თავისით შემოვა. თუმცა ლიდო გენერაციის პროგრამაში ბევრი არ არის ჩართული ამ პროცესში, მაგრამ მე მაგალითად შევთავაზე ჩვენს პარტნიორებს, სადღაც 15 ადამიანი მონაწილეობს, ენის გატეხვის მიზნით, პრეზენტაციის სწავლის მიზნით და გამოცდილების მიღების მიზნით მე ისინი ჩავდი ამ პროგრამაში, რომ ცოტა-ცოტა მონაწილეობა მიიღოთ უცხო ადამიანებთან საუბრის დროს, რომ მიიღოთ გამოცდილება. გამიგე? თუმცა ამ გამოცდილებასაც აქ თავისი რაღაც საზღვრები, ხო? მას შეგვიძლია ჩვენ ეს გამოცდილება ვაკეთოთ ერთი წელი. ერთი თვე შეიძლება გამოცდილება მიიღო, მეორე თვე ეს პრაქტიკაში უნდა განახორციელო და ეცადო, რომ უფრო პროფესიონალურად მართო სიტუაცია. გამიგეთ? და თანაც ამ ტრენინგებს ყოველთვის უნდა ესწრებოდეთ. ეხლა რომ დავიწყებთ ურთიერთობების ტრენინგებს, მეგობრებო, ხო? საუკეთესო პოზიციაში იქნებით, როდესაც გეყოლება თქვენ უკვე სტუმარი ან ახლობელი ან უცხო ან ძირი კონტაქტი არ აქვს მნიშვნელობა, ზუსტად დაიწყებთ მათზე მუშაობას, რომ აი ამ შემთხვევაში რა როგორ განახორციელო, ხო? როგორ შეხვიდეთ ურთიერთობაში, ნაცნობობაში და ასე შემდეგ, ხო? აი ეს კითხვები, რომელსაც სვამენ ხოლმე ჩვენი უცხო კლიენტები ონლაინიდან, სოციალური ქსელებიდან, რომ შემოდიან, ან ისე უცხო ადამიანები, ხო? აი ეს კითხვები, რომელიც მე დავასახელე, ფაქტიურად ერთი და იგივე კითხვები ისმება და აი ამ კითხვებთან დაკავშირებით მინდა კიდევ გავამახვილო ყურადღება. ეცადეთ ხოლმე, რომ აი ასეთ დიალოგში, თუ ეს არის ტელეფონზე დიალოგი უფრო მარტივია, მაგრამ თუ SMS-ებით შემოდიან კონტაქტზე და თქვენ გინდათ რომ SMS-ით უპასუხოთ, მაინც ეცადეთ რომ როგორმე დანიშნოთ შეხვედრა. თუ ადამიანი თანხმდება თქვენ შეხვედრას, ესე იგი მას უფრო მეტი ინტერესი აქვს. თუ ადამიანი რჩება ონლაინ სივრცეში და გისვავს კითხვებს, ეს ამიხსენით როგორ არის, ის ამიხსენით როგორ არის, ინვესტიცია როგორ გავაკეთო, აქედან რას მოვიგებ, იქიდან რას მოვიგებ, გასაგებია რომ მასაც ინტერესი აქვს, მაგრამ
ხმის ინტონაციას და ხმების დაკავშირებას და აი ამ ურთიერთობას, რომ შედგება თუნდაც ონლაინში, ხო? ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. გამიგეთ? ურთიერთ შეხებაში უნდა მოვიდეს ორი ადამიანის ხმა, რომ მათ იგრძნონ თქვენგან გულწრფელი დამოკიდებულება. Თუ გაიგონებენ თქვენ ხმას, რა დამოკიდებულებით საუბრობთ ამ თემასთან დაკავშირებით, ბევრად უფრო მოახლოვებთ შედეგს, ბევრად უფრო მოახლოვებთ, ვიდრე შეიძლება ასეთ ურთიერთობებს სულ გრძელდებოდეს, სულ წერდეთ, სულ კითხვებს გისმენდეთ, სულ რაღაც მიწერ-მოწერა და ვიდეოების გაგზავნა, გამოგზავნა იყოს, მაგრამ შედეგამდე ვერ მივიდეს თვეების განმავლობაში. და ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ თუ მithumetes ეს არის ცივი კონტაქტი ახლობელთან, შეიძლება რომ თვეები გაგრძელდეს, იმიტომ რაღაც კუთხით მზად არ არის, ან თქვენ არ გიჯერებთ და იმას ჭირდება სულ დამუშავება, მაგრამ მაინც უცხო ადამიანი 2 და 3 თვე ნამდვილად არ გააგრძელებს ურთიერთობას კითხვა პასუხის რეჟიმში ონლაინში, თუ ის არ შემოიყვანეთ სასაუბროდ. ეს გაითვალისწინეთ, ხო? ამიტომ საუბარი არის აუცილებელი. ურთიერთობის ჩამოსაყალიბებლად არის აუცილებელი საუბარი. აი ამ საუბარს აქვს თავისი ეტიკეტი, რა თქმა უნდა, აქვს. აუცილებლად უნდა იგრძნოს იმ ადამიანმა, რომ ეს არის სერიოზული იმიჯის კომპანია, რომ ის ოპერატორის სახით რო ვიღაცა რეკავს, როგორ მიმართავს, როგორ იწყებს საუბარს, როგორ ათანხმებს შეხვედრას, მეგობრებო, ხო? როგორ ათანხმებს შეხვედრას. არ უნდა გაუჩნდეს იმ ადამიანს სურვილი, რომ გითხრათ იქიდან, მე ახლა არ მცალია. როცა გეუბნება, რომ მე ახლა არ მცალი, ესე იგი ეს შეხვედრა არ ქონდა თქვენ შეთანხმებული. ამიტომ გწერთ ასეთ პასუხს, რომ მე ახლა არ მცალია. ან რეკავთ და ტელეფონს არ იღებთ, თქვათ, ხო? ეცადეთ თუ ტელეფონს არ იღებს, SMS-ების სახით გაუგზავნოთ წერილი ერთხელ, დაელოდოთ პასუხს. გაუგზავნოთ მეორედ რაღაც პერიოდის მერე წერილი, ნუ SMS-ით როგორც არის, ხო? ისევ დაელოდოთ პასუხს. ტელეფონის SMS-ს გაუგზავნოთ წერილი, დაელოდოთ პასუხს. ისეთ დღეს ეს წერილებს და ეს SMS-ებს აღარავის არ უკვირს. დაწყებული ჩვენი მიდან, რა ქვია, გადასახადებიდან და ინკასატორები, რო ქვიათ, გაზის ინკასატორები და იქიდან დაწყებული ყველა SMS-ებით მუშაობს ჩვენთან. სახლებში ხო აღარავინ არ დადის და ყველა გწერს. მომწერეთ წყლის რიცხვის ანათვალი, მომწერეთ გაზის რიცხვის ანათვალი, ეს მომწერეთ, ის მომწერეთ, ყველაფერი SMS-ების სახით შემოდის. რამდენი კომპანია მარტო აგზავნის აი ამ SMS-ებს. არაუშავს, ჩვენი SMS-იც იყოს ასეთი. თუ ადამიანი არ იღებს ტელეფონს, რომელსაც თვითონ შეავსო იქ თავის ტელეფონი და ჩათვალო, რომ კომპანიას უნდა დაერეკა. შეიძლება პირველი შეხვედრა შედგა, პრეზენტაციაც შედგა, მაგრამ შემდეგ უკვე ტელეფონი არ აიღო. იმ მომენტში იმ ადამიანს არ ცალი. არასოდეს არ ჩათვალოთ, რომ რახან თქვენ რეკავთ, თქვენ ნომერს ცნობენ და ამიტომ აქ პასუხობენ, ეს არ არის. აი ნამდვილად რა ვიცი, არ ამგონია, რომ რომელიმე ოპერატორის ნომერს იმახსოვრებდეს ადამიანი და ის ოპერატორი როკას მაიზმაც კაივეის შესახებ, იმიტომ არ პასუხობდეს. ეს არ ჩათვალოთ, რომ ასეა. თქვენ ყოველთვის უნდა ჩათვალოთ, თქვენ ხო თქვენ საქმეს აკეთებთ. კლიენტის მაგივრად ფიქს უნდა იწყებთ, ურავითარ შემთხვევაში, და თქვენ ჩათვალეთ, რომ ამ ადამიანს არ ცალია და რახან არ ცალია, წერთ SMS. თავის მისალმებით, მეგობრებო, არ უნდა მისცეროთ ეს SMS-ი თითქოს გუშინას თქვენ გელაპარაკად. თავის მოგესალმებით, კომპანია ესა და ეს. ან წარმომადგენელი ამ კომპანიდან ესა და ეს და უწერთ, რომ ჩვენი შეთანხმებული შეხვედრა რაღაცა მიზეზების გამო არ შედგა, თქვენი დაკავებულობის გამო ან რაღაც მიზეზების გამო, ან გასაგებია, რომ ჩვენი შეხვედრა არ შედგა გაუთვალისწინებელი მიზეზის გამო, მე თქვენ გთავაზობთ სხვა დროის ვარიანტს. მომწერეთ პასუხი გელოდებით. და მისცერ თქვა ორ ვარიანტს შეთავაზებ: დილას აღამო, რომელიმე ყაცა დღე, ან კვირის განმავლობაში ჯერ დაწერ, რომელი დღე დაწყობთ. მოგწერთ თქვა დღეს, რომელი აწყობთ. თუ არ მოგწერთ, კიდე მისცერთ. და ასეთი სახით იურთიერთეთ. შეიძლება სულ რეკოთა ტელეფონი არ აიღოს, მაგრამ ერთხელაც იქნება და აი ამ SMS-ზე გიპასუხებთ, რომ მე ამ დროს მცალია. მე პირადად ასეთი შემთხვევა მქონია. ფათაშორის და მაინც გამოსულან კონტაქტზე და კონტაქტზე გამოსულმა ადამიანმა მითხრა, რომ ვარ ძალიან დაკავებული და ფაქტურად ტელეფონის აღებას ვერ ვახერხებ. ისეთი სამუშაო ქონია ცეხში მუშაობს, რომ ხელები რო აქვს დაკავებული, ის ტელეფონს არასოდეს არ იღებს. და მე რო რატომ გაჩამეთვალა, რომ ეს ადამიანი ჩვენი პრეზენტაციის მერე, ისე იგი ისე დაებლოკა ტვინი, რომ საერთოდ აღარ უნდა მიპასუხოს. ეს ხომ აბსურდი იქნებოდა. რატომ უნდა იფიქროთ ასე? ამიტომ არასოდეს ეს არ იფიქროთ. თქვენ უნდა ჩათვალოთ, რომ ხართ ძალიან ჭკვიანი ოპერატორი თუ თანამშრომელი პარტნიორის, ეს კომპანიის,
და თქვენი მექანიზმი გაქვთ გამომუშავებული, რომ ასე უნდა იმუშაოთ, გამიგეთ? ხო, ლაპარაკის სიჩქარეზე და მაზეც არის დამოკიდებული, როგორი დიქციით და როგორი ინტონაციით ლაპარაკობ. ყველაფერს ექცევა ყურადღება, ხო? ან იგივეა, როდესაც SMS-ს, გარკვეული SMS-ი უნდა გაუგზავნოთ ადამიანს. გასაგებია, რომ სკრიპტებს, მეორე, მესამე შეხვედრის სკრიპტებსაც გვაძლევს კომპანია, არსებობს ეს სკრიპტები, მაგრამ ყოველთვის ყველა დეტალზე სკრიპტებს ვერ გიკარნახებთ კომპანიას, უკვე მუშაობაში უნდა დახვეწოთ თქვენ თვითონ, ხო? ამიტომ ესეც გაითვალისწინეთ. როგორ უნდა მაგალითად როგორ შეიძლება გადავიყაროთ ეს ადამიანები ერთი ეტაპიდან მეორე ეტაპზე? ჩვენ ვიცით, რომ პირველი ეტაპი არის შეთავაზება, ესე იგი ვირტუალური ინფორმაცია ჭირდება მას, ონლაინ ინფორმაცია თუ გასაუბრება, პირველად რა თქმა უნდა ვიდეო მასალას დახვდებიან ხოლმე. აქვე აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ერთი მნიშვნელოვანი რამ. ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ ჩვენს რეგისტრაციას რეფერალური ბმულის მეშვეობით, იმიტომ რომ ადამიანები, როდესაც ამ გადაწყვეტილებას ღებულობენ, რომ დარეგისტრირდნენ, მეგობრებო, მათ უჩნდებათ უფრო მეტი ინტერესი, რომ თქვენ გაგესაუბროთ. გამიგეთ? არის კატეგორია, რომელიც თვითონ ერკვევა და ლავირებს ამ პლატფორმაზე ძალიან კარგად, კი ბატონო, მაგრამ საინვესტიციოდ ამ ადამიანებს მაინც მომზადება ჭირდებათ ხოლმე და ეცადეთ, რომ შემოიყვანოთ, სასაუბროთ, მით უმეტეს თუ ის არის რეგისტრირებული. თუ არ არის, გააგებინოთ, რომ ეს რეგისტრაცია მათ დიდ ინფორმაციას მისცემს. თუ არც სასაუბროთ შემოდის გასაუბრებაზე, ესე იგი მას ის ინტერესი მაინც უნდა გაუჩნდეს, რომ დარეგისტრირდეს და თუ თქვენ არ ჭირდებით, ვთქვათ, რომ არ უნდა, რომ შეგაწუხოთ, ან თვითონ შეწუხდეთ თქვენთან საუბრით, ხო? ესე იგი ის რეგისტრირდება, იმიტომ რომ თვითონ გაიყვანოს გზა. ეს არის მეორე ეტაპზე გადაყვანა, ხო? მესამე ეტაპი რა არის, რომ ესე იგი ჩვენ რეგისტრაციის შემდეგ ინვესტიციებს უნდა დაველაპარაკოთ. ხო, მასია? აი აქ უკვე უთანხმებთ არა ინვესტიციის საკითხს ტელეფონით, არამედ უთანხმებთ შეხვედრის საკითხს. თუ არ შეხვედრაზე გეხმიანებათ არც არაფერზე, ესე იგი რას ვაკეთებთ? ჩვენ ვუგზავნით ბულებს პრეზენტაციებისა, რომელსაც ჩვენ ინტენსიურად ვატარებთ. და თანაც კითხვა პასუხის რეჟიმში. იმიტომ რომ თუ იმ ადამიანს რეგისტრაცია აქვს გავლილი, ან თუ არა აქვს, არა აქვს მნიშვნელობა, ან კონტაქტზე აღარ გამოდის და ასე შემდეგ, რახან ის ერთხელ შეავსო ის განცხადება და მას ეს რეკლამა მოეწონ, ესე იგი მას ჩვენ ეს გვინდა თუ არ გვინდა კითხვები მაინც აქვს. და როდესაც ჩვენ თავაზობთ, რომ ოთხ შაბათი მოდის, არ უწერთ, ყოველ ოთხ შაბათს და კვირას ჩვენ გვაქვს ეს, არავითარ შემთხვევაში ჩვენ ამას არ უწერთ. ჩვენ უწერთ თუ არ პასუხობთ ტელეფონზე, თუ პასუხობს უხსნით. ორ შაბათი და სამ შაბათი თორე ეუბნებით, რომ ოთხ შაბათს ჩატარდება ეს სიტყვა რა დაეუბნებით. მე თქვენ გამოგიგზავნით, ბულს თქვენ შეგიძლიათ შემოყვიდეთ, თავს ეს არის 9 საათი, ხო? ვერ გეტყვით, რომ ამ დროს მე ამიცალია. Ну, შეიძლება ეძინოს და ესეც არის ერთგვარი დაკავებულობა ამ ადამიანის, ხო? ვერ შემოვიდა, ესე იგი კიდევ შეგიძლიათ პარასკევს გაგზავნოთ. რა თქმა უნდა, ყოველდღე არ უნდა იყოს ეს SMS-ი და არ უნდა იყოს მომაბეზრებელი. რაღაცა პერიოდულად პაუზებსაც გააკეთებთ, ხო? ერთ ოთხ შაბათს ვერ შემოვა, კვირას შემოვა, კვირას არ შემოვა, ოთხ შაბათს შემოვა და ასეთი სახით, მეგობრებო, შეხედავთ ეტაპობრივად როგორ გადაიყვანთ ამ ადამიანს უკვე, როდესაც ის უკვე პრეზენტაციას დაესწრება და გაარკვევთ, რომ ის უკვე დაესწრო, კითხვა პასუხით მოისმინა, ზოგმაიც ის ხომ ასეთი პასუხი, რომ ჩემთვის ყველაფერი გასაგები იყო. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან კარგი იყო, ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ინვესტიციებში შეზღუდვათ არ არის. ამიტომ მეუბნებით, რომ სწორედ ამიტომ გიკავშირდებით, რომ მე და თქვენ ამ კითხვა პასუხის შემდეგ ჩამოყალიბდეთ, გინდათ თუ არ გინდათ ინვესტიციის გაკეთება, თუ გნებათ მოგეხმარებით, რომ ჩამოყალიბდეთ. ან რა პირობებია ამასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ჩვენ პრეზენტაციებზე, მით უმეტეს ამ მოკლე პრეზენტაციებზე დეტალებში არ ვხსნით პაკეტებს. რატომ? იმიტომ რომ თქვენ გიტოვებთ კიდევ ერთ საშუალებას კონტაქტისა თქვენ ახლობელთან თუ ცივ კონტაქტთან. ჩვენ რომ ყველაფერი აქვს ამ პრეზენტაციაზე, გამოდის იტყვიან, რომ ყველაფერი მომეწონა, ყველაფერი გასაგებია, მოვიფიქრებ და მორჩა. თქვენ გჭირდებათ ბოლო პოზიცია ამ პრეზენტაციის მერე, როდესაც ის ოთხ შაბათს ესწრება და კვირას ესწრება, გჭირდებათ პოზიცია, რომელზედაც ეუბნებით, რომ მე თქვენ გაგარკვევთ დეტალებში. და ეს იმდენად ხელმისაწვდომი ინვესტიციებია, რომ შემდეგ გული არ დაგწყდეთ, რომ თქვენ ეს ნაბიჯი არ გადმოდგით ჩვენსკენ.
გამიგეთ? აი ეს აუცილებლად უნდა უთხრათ ამ ადამიანებს. მით უმეტეს, ვისაც პრეზენტაციაც უკვე მოსმენელია. ფაქტიურად, ჩვენი პარტნიორების მაგივრად მეგობრებო მუშაობს ეს ორი დღე. ის რაც უნდა გააკეთოს ჩვენმა ოპერატორმა, პარტნიორმა, რომელიც ლიდერთან მუშაობს, აი ეს რომ პრეზენტაციაზე შემოიყვანოს, თვითონ აუხსნას, თვითონ გააგებინოს, აი ეს ჩავანაცვლეთ ჩვენ მეგობრებო, აი ამ სისტემის ორი შეხვედრით, ოთხშაბათს საღამოს 9 საათი, კვირის საღამოს 9 საათი. ჩვენ ეს ჩავანაცვლეთ, ამით გიწყობთ ხელს, გაგიმარტივოთ, თქვენს ახლობლებთან იქნება თუ ლიდერთან იქნება სამუშაო პრეზენტაცია, რომელიც პირადად უნდა ჩაატაროთ. ჩვენ ვაკეთებთ თქვენს მაგივრად ამას. რა დაგჭათ, ესე იგი, თქვენ დაგჭათ ის, რატომ არ ვხსნით ჩვენ ბოლომდე მარკეტინგს, არც ანაზღაურების გეგმას ვხსნით, ჩვენ ვხსნით ყველაფერს პრეზენტაციის შესახებ, მაგრამ პაკეტებს არ ვხსნით, დეტალებში შემოსავლის პროცენტებს არ ვხსნით. თუ ადამიანს უნდა ინვესტიციის გაკეთება, უნდა აუცილებლად შევთავაზოთ, რომ მე თქვენ დეტალურად აგიხსნით საინვესტიციო პაკეტებს და ეს არის იმდენად ხელმისაწვდომი ყველასთვის, რომ თქვენ შემდეგ გული დაგწყდებათ, რომ არ გადმოდგით ჩვენსკენ ეს ნაბიჯი. ეს ერთი. და მეორე, თუ ადამიანი აქცენტს აკეთებს შემოსავალზე, გამომდინარე იქიდან, რომ არის ხელმისაწვდომი ინვესტიციები, ეს მოგიტანთ თქვენ შემოსავალს და როგორ ამას მე თქვენ აგიხსნით. თუ კი თქვენ გეყოლებათ ასეთი პარტნიორი, რომელიც პარტნიორი როგორ კლიენტი, რომელიც უკვე ამისკენაც მოდის და თქვენ გიჭერთ, რომ მას აუხსნათ უკაცრავად, შეგვიძლია ამაშიც დახმარება გაგიწიოთ და დეტალურად გავაგებინოთ თქვენს ნაცნობებს ან უცნობებს იმ კონტაქტებს სოციალური ქსელებიდან, როგორ და საიდან ექნებათ ეს შემოსავალი, მეგობრებო. აი ეს არის უკვე მეოთხე ნაბიჯი. სულ 4 ნაბიჯად არის დაყოფილი ჩვენი ასე ვთქვათ, პრეზენტაცია თავიდან ბოლომდე, ურთიერთობა კლიენტთან, პირველი, იცით რაც არის, მეორე ინფორმაცია, მესამე უკვე შემოვიყვანთ პრეზენტაციას და კითხვა-პასუხს მოსმენეთ და მეოთხე არის თქვენი შეხვედრა, რომელშიც აი ამ დეტალებში გაარკვევთ თქვენს ნაცნობს თუ ლიდებს. წესით უნდა დავასრულოთ აი აქ ხოლმე, უკვე ჩვენ ეს მეოთხე ეტაპზე დავასრულოთ. თუ კიდევ ამ ინფორმაციის მიწოდების შემდეგ თუ კიდევ ადამიანი თავს იკავებს, ბოლომდე თუ ვერ ჩამოყალიბდა, ესე იგი ვაბრუნებთ მესამე ეტაპზე, ისევ ვეპატჟებით პრეზენტაციაზე, რომ კიდევ კარგად მოისმინოს, ან უგზავნით ახალ მასალებს, რომელსაც კომპანია გვასწვის ოფიციალური საიტებიდან. აი ასე ჩემო მსმენელებოდან ვიფასო პარტნიორობა, რომ იცოდეთ ეტაპიდან ეტაპზე გადაყვანა ადამიანის და ზოგადად აი ეს ჩართულობა როგორი უნდა იყოს კომპანიაში. დღეს მე დღევანდელ შეხვედრას ამით დავასრულებ, მეგობრებო, და მოემზადეთ იმისათვის, რომ დაესწროთ ტრენინგებს, საიდანაც დაიწყებთ ურთიერთობების სწავლას და უფრო გაგიმარტივდებათ როგორც ბიზნეს საქმიანობაში, ისევე ცხოვრებაში ადამიანებთან ურთიერთობა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის ყველას, დღეს რომ ჩემთან ერთად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.